ჩვენი შესვლიდან სადღაც საათნახევრის მერე მოხდა ძლიერი აფეთქება მიწის ქვეშ, ანუ სარდაფებში. რესტორნის სარდაფი აი შესასვლელში არის, დაზიანებულიც არ არის. აფეთქება მოხდა იქით უკანეს. საიდანაც ეხლაც ვიდის კვლევა. ჩატარდა ექსპერტიზა, იყო სამაშველო სამსახურები, იყო დათვალიერდა. რესტორანი არ ფუნქციონირებს, გაზი დაკეტილია ცენტრალური კრანიდან, იქიდან დარბაში და კუხნაშიც აბსოლუტურად არაფერი არ არის შემოსული. ეს პირველი დათვალიერებით ადგინა, ეხა საბოლოო დასკვნას სამხარაული დადებს. არის ვარაუდიც და ნუ ფაქტიც არის, რომ იქით სარდაფის შესასვლელში გაზის მილიდან ამწუთასაც ჟურნალს კიდევ ვერ მოახერხეს დაკეტვა, რომ სუნი დგას. აი, დაგროვილმა ალბათ ბუნებრივმა აირმა გამოიწვია ეს დაბლა აფეთქება და ამოცივდა ეს იატაკი მთლიანად მაღლა. მაგიდები, ჭურჭელი, ინვენტარი, თუ რამე იყო საწყობი, საპირპარეშოებიდან და იქიდან დაწყებული, აი 90% არის ჩასული დაბლა. ესენი რომ ამოცივდა, რაც ზევით იყო ყველაფერი ჩაიტანა მერე მაღლა დაბლა. ამ ეტაპზე ველოდებით საგამოძიებო ჯგუფებს თბილისიდან, ექსპერტები ჩამოვლენ სამხარაულიდან და უნდა დადგინდეს ვარგისიანი არის თუ არა საცხოვრებლად კორპუსი. ეს რაც დამონტაჟდა 91 წელში, 2011 წელში თუ 2012 წელში დამონტაჟდა ეს გაზი. იქიდან ყოველთვის პრობლემა იყო. სულ გამოდიოდა გაზის სუნი იყო. ბევრჯერ მიმართეთ, მაგრამ არასდროს არ და ამ ბოლოს 4 ეს ბოლო კვირის განმავლობაში 4 ჯერ მოვიყვანეთ. 4 ჯერ უსაფრთხოება გვითხრეს. ბოლო 1 კვირის განმავლობაში. გავრეკე მოვიდნენ, შეამოწმეს აპარატით. არ უშევდა, სუნი დგებოდა. მეტი არაფერი არ ვიცი.